ხელოვნების მუზეუმის შენობა ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი შენობაა თბილისისათვის. საქმე ის გახლავთ, რომ ამ ქალაქში გვაქვს 1768 კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მქონე შენობა და მხოლოდ 7 ობიექტია, რომელსაც აქვს ყველაზე დიდი კატეგორია, ანუ ეროვნული კატეგორია მინიჭებული. და ამ 7-ში იგულისხმება ხელოვნების მუზეუმიც. ამ ასაკის შენობაც სულთიძე ჩამოსათვლელია თბილისში. ჩვენ ხელოვნების მუზეუმის თემას არ განვიხილავთ ცალკე შენობად და ცალკე მუზეუმად. ჩვენთვის ეს ერთი მოცემულობაა. შესაბამისად, როდესაც ვამბობთ, რომ ხელოვნების მუზეუმი უნდა გადარჩეს, ეს გულისხმობს იმას, რომ უნდა გადარჩეს შენობა და უნდა გადარჩეს ეს შენობა მუზეუმისთვის. რატო საუბრობ ამ თემაზე? იმიტომ, რომ კულტურის მინისტრის მიერ დაანიშნული ახალი დირექტორი, როდესაც შეხვდა თანამშრომლებს, მუზეუმის თანამშრომლებს, ამ პირველ შეხვედრაზე მისი მხრიდან ითქვა, რომ მუზეუმი ბინას დაიდებს სხვა შენობაში, ეს შენობა გადავა ეკონომიკის სამინისტროს ბალანსზე და შესაძლებელია ეს ახალი მუზეუმი განთავსდეს პრეზიდენტის სასახლეში. ეს სცენარი, რა თქმა უნდა, ჩვენთვის არის მიუღებელი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ექსპოზიციის ერთიანობა და საფონდო მთლიანობა, რაც იმას ნიშნავს, რომ ასევე ვეწინააღმდეგებით არაერთხელ გამოთქმულ მოსაზრებას იმასთან დაკავშირებით, რომ მაგალითად ანჩის ხატი უნდა გადაეცეს საპატრიარქოს, იმიტომ რომ ეს ერთი პრეცედენტი იქნება აქტიურობის მიმცემი იმ ჯაჭვისა, რომელიც ჯაჭვიც გაგრძელდება, იმიტომ რომ ერთი ექსპონატით საპატრიარქო არ შემოიფარგლება. ის მათ შორის რელიგიური ექსპონატები, რომელიც არის მუზეუმის სასავში, არ ეკუთვნის მხოლოდ მორწმუნე ადამიანებს, ის ეკუთვნის ყველას. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვეჯახებით ერთდროულად რამდენიმე პრობლემას. ეს არის შენობა, ეს არის მუზეუმი ფუნქციური თვალსაზრისით და ეს არის ამ მუზეუმის ერთიანობა, ანუ მთლიანობა. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ჩვენ რამდენიმე ადამიანმა შევქმენით საინიციატივო ჯგუფი, რომელსაც ჰქვია ხელოვნების მუზეუმისთვის. ერთი აქცია უკვე გვქონდა. ჩვენ შევაგროვეთ პეტიციისთვის რამდენიმე ათასი კაცის ხელმოწერა, მივმართეთ პარლამენტს და აქედან გამომდინარე გვაქვს ორი მიმართულება. ერთი სამოქალაქო აქტივიზმი და საზოგადოების პერმანენტულად საქმის კურსში ჩაყენება მუზეუმის თემასთან დაკავშირებით და მეორე ეს არის სამართლებრივი ხაზი, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ჯგუფში არსებული იურისტები სამართლებრივ მხარდაჭერას უკეთებენ იმ ადამიანებს, რომლებიც უკანონოდ იქნენ განთავისუფლებული მუზეუმიდან. ეს არის ორი მიმართულება და ასევე არის პროფესიული საზოგადოება, ასევე რომელიც თავის მხრივ ესეთ გასაგებენაზე ხსნის ხოლმე ამ მუზეუმის მნიშვნელობის საკითხს. ამ აქციის გაკეთებას ვაპირებთ გუდიაშვილის მოედანზე, იმიტომ რომ ეს მოედანი არის რაღაცნაირი საზოგადოების გამარჯვების სიმბოლო. ვინაიდან 14 წლის მანძილზე, იმიტომ რომ გუდიაშვილის თემა 2007 წლიდან დაიწყო, ჩვენ ამ მოედანზე მივახციეთ კონკრეტულ შედეგს, ანუ მოედანი გადარჩა. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის სიმბოლურია მუზეუმის თემის გადმოტანა გუდიაშვილზე, იმიტომ რომ ეს იქნება ესეთი პირდაპირი გზავნილი ხელისუფლებისთვის, რომ მუზეუმის თემას ასე გამარჯვებით დამთავრდება საზოგადოებისათვის. აქტიურ კომუნიკაციაში ვართ პარლამენტის ოპოზიციურ ფრთასთან და საპარლამენტო ბერკეტების ამუშავებას ვაპირებთ სრულად, რაც გულისხმობს იგივე მინისტრის დაბარებას, რაც ნიშნავს საკომიტეტო მოსმენას ამ საკითხის და ასე შემდეგ. რთული იქნება პროცესი თუნდაც იმიტომ, რომ ის კომუნიკაციის ფორმა, ენა, რომელიც არჩეული აქვს კულტურის მინისტრს, სრულიად მიუღებელია და ძალიან მძიმეა ჩვენთვის, მაგრამ ჩვენ ამ ბრძოლაში შევედით და ჩვენ ამ ბრძოლაში, ჩვენ ანუ საზოგადოება ამ ბრძოლაში გაიმარჯვებს. გათვლა დიდი რაოდენობის ადამიანებზე პროტესტის თვალსაზრისით არ აგვაქვს, მაგრამ გათვლა გვაქვს იმაზე, რომ ძალიან ბევრი ადამიანი სხვადასხვა ჩვენს მიერ შეთავაზებული ფორმებით, ეს შეიძლება იყოს პეტიციაზე ხელმოწერა, ეს შეიძლება იყოს მათ შორის აქციაზე მოსვლა, ეს შეიძლება იყოს უბრალოდ ინფორმაციის გაზიარება Facebook-ზე,
აი ამ აქტივიზმით დაამტკიცებს იმას, რომ საზოგადოების ერთ-ერთი მთავარი ამოცანა არის ხელოვნების მუზეუმის გადარჩენა. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ამ შემთხვევაში ხელოვნების მუზეუმი არის ის თემა, სადაც შედეგის თვალსაზრისით დარწმუნებულები ვართ და ამ შედეგს არ განაპირობებს რიცხოვნობა ადამიანთა თავებით არ ითვლება შედეგი.